პირველი არხი Sony Pictures-ი და Stanley წარმოგიდგენთ. ძალიან საინტერესო ბავშვობა მქონდა, იმიტომ რომ ცხოვრობდით სახლში დედა ჩემი, мама ჩემი, ჩემი და, მაგრამ გარეთ იყო რაღაც 90-იანების თბილისი და თითქოს უფრო მეტი რამე ნახე, ვიდრე შეიძლება ბავშვს ენახა იმ ასაკში, რა ასაკში მე ვიყავი. პირველად 8 წლის ვიყავი, როცა ინტერნეტთან მქონდა შეხება, იმიტომ რომ ჩემ დეიდაშვილთან ვიყავი სახლში, რომელსაც ჰქონდა კომპიუტერი. ჩართო ინტერნეტი და ჩემი დეიდაშვილის საყვარელი ბალერინის სურათი მოიძია. და მე ამობეჭდა პრინტერზე და ნუ ეს იყო ჩემთვის ეს შეთაბეჭდილება, რომ ეს რაღაცა შეძლო სახლიდან გაუსულევად, რომ აი რაც აინტერესებდა იმას მიაკვლია, რომ აი სასტრაფოდ სახლში რომ მოვედი, გვიანი იყო, მახსოვს გავაღვიძე მამაჩემი პირველ რიგში და უთხარი, რომ აი დაამთხოვე, რომ კომპიუტერი სასტრაფოდ ეყიდა, ჩვენთვისაც რაღაც თითქოს დავინახე, რომ ეს იყო რაღაც უსაზღვრო შესაძლებლობები ჩემთვის. სხვა შორის მე დროს სულ კომპიუტერთან ვატარებდი, ანუ რაღაც ეზო საკმაოდ ჩაანაცვლა კომპიუტერმა, მაგრამ ეს არისო თამაშები, ძირითადად აი რაღაც დაუძრებოდი შიგნით და ვათვალიერებდი რა შეეძლო, რა პროგრამები ქონდა, რაღაც ძალიან ათას უცნაურ რაღაცას ვიყენებდი. ესე მგონია, რომ ერთ-ერთი ყველაზე სწორი გადაწყვეტილება, რაც მივიღე მეც და ჩემი ოჯახის წევრებმაც, ის იყო, რომ ძალიან ადრე 17 წლის ასაკში წავედი სასწავლებლად საზღვარგარეთ. ეს იყო ალბათ ყველაზე დიდი გამოცდილება და ყველაზე სწორი გამოცდილება, რაც მივიღე და მგონია, რომ რაც პრო ადრე დადგები რეალური პრობლემების წინაშე მარტო, უფრო მალე შეიძენ იმ თვისებებს, რომელიც ცხოვრების მე ცხოვრებაში გჭირდება, თუნდაც კარიერაში. სწავლობდი ბუდაპეშტში 2 წელი, საიდანაც მე გადავედი მილანში და იქ სწავლობდი კიდევ 2 წელი ბოკონის უნივერსიტეტში. ხოლო ჩამოვედი საქართველოში, არაერთი მცდელობა მქონდა, დაახლოებით 5-6 სხვადასხვა პროფილის კომპანია დავიწყე, საიდანაც ორი ტექნოლოგიებში იყო. მაგრამ ყველა იყო წარუმატებელი და საკმაოდ ტკივნეული იყო ეს წარუმატებლობები. იქოს დამანგრია სულიერად და რაღაც ბევრ რაღაცას კითხვა დაუსვი მაშინ ჩემ თავში, რომ რამდენად სწორად დავადგინე საერთოდ მაშინ, როცა გადავწყვიტე ენტერპრენერობა და რომ გადავხედე სხვა ადამიანებს უკვე სად იყვნენ კარიერაში, მე მივხვდი, რომ ან რაღაცა კიდე უფრო დიდი უნდა მეცადა, თუ წარმატება მინდოდა, თუ არა და რაღაც ჩემ თავს ვერასოდეს ვერ ვაპატიებდი იმ შეცდომებს, რომლებიც მანამდე დაუშვი და ამან გამიჩინა იმის мотиваცია, რომ რაღაც ახალი, კიდე უფრო დიდი და კიდე უფრო გიჟური მეცადა. ზუსტად ამ მომენტში გადაიკვეთა ჩემი და ჩემი თანადამფუძნებლის ხედვები და ესე აღმოჩნდით ორივე ხელოვნური ინტელექტის სფეროში, რომ აკვირდები ყველა ეტაპზე, სწავლიდან დაწყებული, მუშაობით გაგრძელებული, ყოველთვის რაღაცა არასტანდარტულს ვაკეთებდი ხოლმე, რისკავდი და ამ რისკის შედეგად თუ სწორი აღმოჩნდებოდი ხოლმე, მაშინ საკმაოდ დიდ ნახტომს ვაკეთებდი. მუსიკა მიყვარს ძალიან და მუსიკაში ესე არის, როცა რაღაცას ცოტა არასტანდარტულს გავაკეთებ ხოლმე, დაკვრის მომენტში, რაღაც მუსიკის შექმნის მომენტში, თუ კი კარგი გამომივა ხოლმე, მაშინ იმდენად კარგია, რომ მე მიკვირს როგორ არის ეს ჩემი გაკეთებული. 2 წლის წინ ვიყავი ზუსტად ის ადამიანი, რომლებიც დღეს მოდიან და მონაწილეები არიან Shark Tank-ში და დღეს ჩემთვის ძალიან ახლოა ის დრო, როცა მე მათ როლში ვიყავი და ამიტომ ზუსტად მესმის ის რისკი, ის რწმენა და ის დაჟერება იმ გიჟური იდეებში, რომელიც აქვს ხოლმე და ძალიან დიდ ემოციას იწვევს ჩემში მათთან გაყოლა. საქართველოს ბანკი ბიზნესი და ვიზა. Shark Tank საქართველოს გენერალური სპონსორები.